ადამიანს მომიყვებით ხალხზე, რომელმაც ძალიან ბევრი იბრძოლა საკუთარი ცხოვრებისთვის, საკუთარი ბედნიერებისთვის, არაფრიდან, ნულიდან დაიწყო და ასე შექმნა საკუთარი მიკრო, წარმატებული სამყარო, რომელშიც სიყვარულიც იყო, ბედნიერებაც, მერე საკუთარი თავი ისე შეცვალა, რომ თავიდან ახალი ქალი შვა და ამის პარალელურად მუშაობდა განუწყვეტლივ, სხვა ქვეყნებში, თბილისში, მღეროდა და მსმენელისთვის, საკუთარი თავისთვის, მაყურებლისთვის, მღეროდა და საკუთარი ბედნიერებისთვის. ეს არის ლოლა ქალი, რომ საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, მეგობრებო. 27 აპრილს, გვათენდება 28 აპრილი, პირველ საათზე ღამე გელოდებით რესტორან Golden Palace-ში. გატარდება ძალიან ლამაზი საღამო, სადაც იმღერებენ შალვა მორელი, გიორგი შალვაშვილი და მელოდა წერეთელი. აღდგომის ღამე. გერით რესტორანი Golden Palace. ძალიან გვიყვარხართ. პოპულარული მომღერალი გიორგი შალვაშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემო უსაყვარლესო ქართველო ემიგრანტებო საბერძნეთში. კერძოდ ქალაქ თესალონიკში, ყველას გეფერებით, თბილისიდან თქვენი საყვარელი სამშობლო საქართველოდან. 27 აპრილს ღამე, 28 რომ თენდება წყინვალი ადგომის დღესასწაული. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს და არაჩვეულებრივ დროს გავატარებთ არაჩვეულებრივ ადამიანებთან. შალვა მორელი და ულამაზესი და დაუვიწყათ წერეთელი და მე თქვენი მონამორჩილი გიორგი შალვაშვილი წყინვალე გრანდიოზული კონცერტი გელოდებათ. გოცნით შეხვედრა. შენშე მიყვარხარ ძალიან, სულ შენზე მოცნებო რამდენი ხანია. მიყვარხარ შენშე, ვერ დამემალები, მე აღარ მასვენებ ზეგ თვალები. რამდენი დრო გავიდა, მართლა გავიდა სიყვარულის ფერები, სადღაც წავიდა იანა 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 და საგანგებო წარგიდგინოთ ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი ბატონი შალვა მორელი. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მე ვარ შალვა მორელი. მინდა შეგახსენოთ რომ 27 აპრილის ღამეს, რომელიც გადადის 28 აპრილის დღეში, ანუ ღამის პირველ საათზე, აღდგომის დღესასწაულის ღამეს, მე თქვენ გელოდებით ქალაქ სალონიკში, რესტორან Golden Palace-ში, იმიტომ რომ უნდა გავატაროთ ძალიან მაგარი და დაუვიწყარი დრო. მე ლოლა წერეთელი და გიორგი შალვაშვილი ყველაფერს მაქსიმალურად შევიცდებით, რომ ეს ღამე იყოს თქვენთვის დაუვიწყარი. მომავალ შეხვედრამდე. აბამღერებს ეს გიტარა და ღამე, სიყვარულით მე და შე დაგიკოს ნი ძილში მაგლამას თვალებს, ნობა ვეღარ დამარმე. რარიღა გიხნება მაკამის ფრიალი, რა მაგრა დამშვენე ამ ლამას აღამოს ლამაზო. ქალის გულს, ქალის სულს, უნდას ესასულ, როგორც ლამას ყვავილე მოფერება სურს, მოფერება და ფილისურის სიტყვა
ხაჩიას და სიზმარში ასმიხმო.